რაც შეეხება ზოგადად გამყოფ ხაზის მიმდებარე სოფლებში რა გაკეთდა და რას ვაკეთებთ მის ინიციატივით ზოგადად თავრების ინიციატივით შეიქმნა ამ ასე ვთქვათ გამყოფ ხაზის მიმდებარე სოფლებში მოსახლეობის საჭიროებებზე რეაგირების დროებით სამთრო კომისია გასულ წელს და ეს კომისია ეფექტურად მუშაობს ყველა პრობლემას რაც არსებობს ადგილზე კონფლიქტის პირია მინდვარეს ოფლებში ტერიტორიებზე ხდება დროული რეაგირება. აა შეესაული იქნა 48 ოფლის დაზარალებული მოსახლეობის საჭიროებები. ზანტრის პერიოდში განqფაზი მინდვარეს ოფლებში ცხოვრების გათბობის უზრუნველსაყოფად ჩვენ გამოვყავით ბიუჯეტიდან 67000 სტახსერები და 11450 ოჯახს დავუფარეთ ეს დავალინები. તો წესს ვაპირებთ იგივეს, ახლაც დენვლითა დასახლებაშიც მივიდა აა დავალიენება. તો ვაპირებთ რომ ანალოგიურად გავაგზავნოთ ეს პროგრამა. ამ დავალიენების გავგზავნა წეროანში ციკლად დავალიენება მივიღდა ელექტრონიკის და გაზიფიძრების, გაზიც დავალიენებოდა. ამ დავალიენებს ჩვენ რაც შეგვიძნია იმ ყველაფერს ვაგზავნით, ახლაც დაუvarphiავთ. და, ასევე, აა თითო очаგს თავનીში თoraslaren დახმარება, დარიგდა 50 სოფელში. ა 423 სტუდენტს დააფინანსეთ ამ განყოფილების მიმდებარე სოფლებში მასწავლებს სტუდენტებს დააფინანსეთ სასაუძღესაფასური გასახულელს მოვაწესრიგეთ სასკოლო ინფრასტრუქტურა რამდენიმე სოფლის საჯარო სკოლებში განვაახეთ სასკოლო ბიბლიოთეკები კარელიის მუნიციპალიტეტის სოფელ აბანოში ახალი სკოლა წელს ბომბი რეაბილიტებული იქნება კიდევ 7 სკოლა ამ რეგიონში აა ასევე ტრანსპორტირება ხორციელდება გამყოფხაძის მიმდებარე 18 სოფელში. ეტაპურეთ ხორციელდება სოფლებში ძლიერი მოძებების დემონტაჟება და სხვა სამუშაოები. ასევე 4 სოფელში მოვაწყეთ სასმელი წიqz ჯამური ჭაბურღილები, რაც იყო ძალიან დიდი პრობლემა წლების განმავლობაში დაagrovili და რატომღაც არავის არ ახსენებდა ეს პრობლემა. როცა ამ ყველაფერზე ჩვენ არ ვსაუბრობთ, მაგრამ იმას არნიშნავთ, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ ამას. მოსახლეობას განსთას განსთა ეუფლებათ რომ და ახლა ვარიამას ძალიან ტექნიკურად აღხერხებთ მედია საშუალებები რომ თითქოს ამ პრობლემებზე ამთავრობა რეაგირებს. არდა რეალურად იმაზე მეტია გაკეთებული. რაც შანსს. ამათ 10% შეუქდება ქო ტელევიზიაში, რაც რაც კეთდება. რაც გაკეთდა, რაც კეთდება, რაცაც ვაკეთებთ. ასე რეაბილიტრებული ხנה მაგისტრალური არქიტრიფონის და სარწყავისთ ჰემორაგების გამა გასაოჯობესება და იგმება დამატებითი 6 საწავე ძლის დანადგარების მოწყობა. ანუ ეს ძალიან ანუ ძალიან მეური იგივე 19 სოფელში, 19 სოფელში. მიმდინარეობს амბულატორიების მოწყობა. ગામოფიხაზის მიმდებარე სოფლებში, 19 სოფელში. ძალიან მეურია შემილიარო დეტალური ანალიზი, დეტალური ანგარიში გადმოგცეთ.